Ama orada bakın da sen öyle mağaza da kısık kalı bir dönemde müthiş bir dakika savurdu. Sadece sabah asal hepsi. Onu da kokusu mağaza da kısık şey. İdi başı. Part olsa o kadar da yok. O çıkı dağıt. Bu her şey dağıt. Ya bir peri ya. Ama bu dağla giyek öyle peri. Bunu da kadar biz. Bu tıkı yarmadır. Sonuç olay olsun. Peri gümme için. Bakın o kadar şey yok. Onu da kaç yönet. Esen niye balist olmuşsun. Sadece. Yerak istat eti. Sitkebi. Zetebi. Таарамарту зэтэв. Балестор симто момокле потро сосаве. Уникалуру зэти гранди на ректар вар экологиур отсупта. Аравезианებს кас арицос тантолобит азианებას, сосунда гзевз азианებას ашо. Ирикит. Экологиур отсупта да хиод гадазианებული канისა და ნაკვენის და ჭერლობის მომხსარს და ციყენებს. უნდა შემოთავაზო ის არის ხევადი პირდაპირ სიხია. ეს არის პოლიზატორით. Чоле посеве патро патараше потлоши. Да. Вокс исев, асеве сашоло шепотлоши, а ес сашоло диди до патро потлоши. Ам мозети чегезлият дамушаут როგორც лулисში და არა ესე გარდანაც. Да სოთაშორის ხის დეტალებს, მაგრამ არა რეზინის. Резинის დეტალებზე მოერგეთ, იმიტომ რომ რეზინის გახსნას იწვის ამ ორგანულ განო ზეთია და ზეინს გახსნა გახსნას აწუდა და აზიანებს. ბალესტოლის თემა აღარ წავალშოს და ბალესტოლის თემა მოგვაგზელებ წარმოგიდგენთ. ესეთი სამი პიგმენტური ზეთი გვაქვს, რომელიც წდება კონტაქტის დამუშავება. ფერის შეცვლა, მის ფერის შეცვლა არის ღია ფერის ან ნეიტრალო ფერის დასვლა, ეს თითქმისო შედარებით მუქი, მოწითალო ფერის და შავი. Ანუ ამ ზეთით დამუშავებული კურდახი იცვლის ფერს. ანუ ფერი პიგმენტური ზეთებია და თქვენი სურვილისამებრ შეგიძლიათ რომ კონტაქტს ვიცეთ სხვადასხვა შეფერილობა. სხვადასხვა ფერად შეფერილობთ. აი ზევით რო აქა ის ზოლი. ეს ფერი აი ამ ფერზე დასვავს კონტაქტს. აი ეს ზევით ზოლი რაცა აი ეს ფერი იქნება. А как не мужчина, а просто дождем. Солнечный ძალიან კარგად იცავს კონტაქტსაც ესეთები, წყალი აღარ ეკარება ამ ზეთით ამუშავების შემდეგ, ცვლის შეიცავს თიხანი შედება კონტაქტზე და ფერი ერთხელ შეუცვლის ძალიან მიხანს შეფერს შეფერი. შემდეგ ლუბრიკანტი ესაც ამოვიდა ესაც შრალი. შოლის საზეთი საშუალება ამას შეკანებენ მედანეებიც, ჯერ დასაკეთებს აქვს მედანეებს რასაზეთად. გამოირჩევა იმით, რომ ამ ზეთით დასყურების შემდეგ ზეთი ძალიან მალე ორთქლდება და იმას ადგილას რჩება, ასე ვთქვათ, ფხვნილივით, თეთრი ფერის ფხვნილივით ლუბრიკანტი მშრალი, რომელზეც ძალიან კარგად ცურავს მერე მექანიზმი ხოლმე. რა ძალიან კარგი ზეთია. ამიჯერად ზეთიც არის და მშრალი მას კარგია და მშრალი შეზეთვის საშუალება ძალიან გამოსაყენებელია სხვადასხვა მედანეებისთვის და იარაღზეც ხორბენ ამას ძალიან წარმატებით. შემდეგ საშუალება ეს არის ნულის გასაშავებელი მოწყობილობა ეს ბალისტოლია, მოგეთას ბალისტოლის ინდუსტრიალებს გერმანული ფირმაა ბალისტოლი და დეტალების გასაშავება ნულების მექანიზმის გახელი ადგილების ლუმის აღდგენის დროსაც ხშირად ხმარობენ ხოლმე ამ სიტყვას. ძალიან კარგი სიტყვია. თუ როგორ უნდა იმოქმედოთ ამ ზეთით, ამ სიტყვით ლულაზე, ინსტრუქციაში წერია და კონსულტანტის დაგეხმარებათ მაღაზიაში, რომ ეს ყველაფერი გაიგოს და შეიცნოთ. გვაქვს ასევე ლატონის გასაშავებელი სიტყვე. ატომის დეტალების გასაშავებელი სიტყვე აძლევს მოლურჯო მოშავ მოლურჯო ზინაოფერს ლატონს და ძალიან ლამას ხდის თუნამ ლატონის ნაწილებს დანებზე ხშირად და ლატონის დეტალებია ხოლმე და იმის გასაშავებელი ხმარობენ ამას უფრო. შემდეგი რაზე შეიძლება ვილაპარაკოთ? ხო, ზეთი ნეო ელემენტის ზეთია ესეც. ეს ზეთი როგორც წერია წარმოებას არის რომელშიც ხცევადი ზეთი, ანუ
خیلی زیتیا شدار بود خیلی زیتیا تا ایتالیا نکرمات اخت است که طالب شیدا ایک اخت است میس دازه تو ساز است ایت طالب شد سوپر میود که بید شوند ایرا تا یه استراتژی چه ایت لبا اما مقوی باشه میلاقی میلاقی رو میریش مقاله بود میزد تا مال دیتالب شیش که دلیل برو شاید آنو تزدی راتا کارگاه کی صورت دیتالب باید هم انجام داد آرمو وقتی هم گاهی خواه شم دیگی خب اخالی فرمولیس اخالی فرمولا اوت زریا کانس که بولیا وقتی ولادی سه اونیورسال اوت زدیا برلوت دامات بولیا کاما سرور سویتی تولیس الیمنت بیتا دیت خانس چه دیبا دیتالب زه فوت دیت خانس چه دیبا دیت خانس آغازلب داد سواس خوام آخر رخت دیبا ایس خانگا چه دیت میشه که دلیلی واسه چه بله سیت خه اولی تات دیبا اولی گشاو دیبا اکسیدی دیبا سوت کات اگر مثلا من ماس آوت سوت لوس من دو نمکس لولیس گاوت خو گاوت خیمونه با نو لولا اون دای اکسیدی لولا سوت دارو ام ماس سیت خه میمکم دو دا گاش آوس ای ام سیت خه دیبا داموش آوت بازه پس ام دنجر لولیس ام دنجر می شم دکی ام سیت خه دیبا Damışlar burada kaşalı bu. Şimdi deki. Bunu da sarı durmak zeti. Ezeç. Bunun eksi. Ezeç balist olu sarı. Bu bak ziyi tarat. Ezeç ezeç bir bak. Ezeç hava çekti o diye ezeç yağın. Aris. Ezeç bat. Batara plakmış. Bu noktada da şemi şey izledim. Ezeç bir tam. Ezeç bir tam da kavşıyla bitti. Հանա չենի կիտխովիսուս թում դաղջի դատ կոնսուտոցիաշ եդի ատ մուգը կտխոտ մաղետ ակցել կալեպշի, նեմիս մեր պիվիասի, կամիտետ դեղ կոնսուտոցիս, ադլու բարը։